სვანიძის ათში. იქ ცხოვრობდი. კერძო პირველ სართულზე. მე ვარ უკვე მეორედ დევნილი. მეორედ დევნილი ვარ. დევნილი? სოხუმიდან. დევნილობის პერიოდში ვცხოვრობდი სასტუმრო აჭარაში, მერე სასტუმრო აჭარიდან გამოგვასახლეს და იქ თანხა მოგვცეს. თანხით ვიყიდეთ ის პირველ სართულზე, ის ბინა ოროთახიანი. და დღეს ისევ დევნილები ვართ. ისევ სასტუმროში. ისევ სასტუმროში, სასტუმრო არ გვცდა. რას იზამ? უნდა გავძლიერდეთ და მეტი რაც მთავარია ცოცხლები გადავრჩით და ეს არის მე მგონი ყველაზე მთავარი. აი ეგ არის ყველაზე საშინელება, როდესაც მსხვერპლია ეს ყველაზე საშინელება. ცოცხალ ადამიანს ყველაფერი ეშველება, ასე მგონია, მე უკვე სხვა გზა არ არის, აბა რა, აი ეშველება რამე რომ დავიწყო ტირილი და ვიკივლო და ვიწივლო. ამას ხო ვერ შეცვლი, წარსულს ვერ შეცვლი და მომავალზე უნდა ვიფიქრო.